საერთოდ. მოგეთ, მე მგონი საკითხები ამოწურულია, არ ვიცი რა საკითხებზე იქნება საუბარი. ხალბატონ ხათუნას მივცევ, ჩემი ხალბატონ ანას, ხალბატონ ხათუნა. მადლობთ. ბატონ შალა, კოლეგებო. Რამდენიმე დღეა პროტესტი, რომელიც ისმის არამხოლოდ ამ შენობაში, მთელს ქვეყანაში და განცხადებაზე ქვეყნდება ხელმოწერებით. არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნის შიგნით და ჩვენი ქვეყნის გარეთ, ჩვენი ქვეყნის მეგობრები ძალიან კრიტიკულ განცხადებებს აკეთებენ. და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ყველა, თქვენ პირველ რიგში, როგორც უმრავლესობა და მართველმა პარტიამ ამ ქვეყნის, ამაზე გააკეთოთ ადეკვატური რეაქცია, გვიცავთ ჩვენ თურმე პარლამენტარებს, ოღონდ ვისგან ვერ გავიგე. რამდენიმე დღეა პარლამენტში სხვადასხვა სართულზე თითქმის ყველგან მობილიზებული არიან ახალგაზრდა კაცები, ამბობთ, რომ არიან სახელმწიფო დაცვის სამსახურიდან, ჩვენ გეუბნებით, რომ არიან სუსიდანაც, არიან ანტიტერორისტული ცენტრიდანაც, ვიკამათოთ თუნდაც. გადავდოთ, ვინ არიან და ვინ არა. არიან ადამიანები, ვინც გვიგრძალავენ გადაადგილების და სართულიდან სართულზე. მე პირადად ერთი წუთი დავასრულებ და მიპასუხეთ. მე პირადად ტუალეტში გასვლის საშუალებაც არ მომცეს. მითხას, რომ არ აქედან არ გაგიშვებთო. წლე დაარტყი და ისე წადი ტუალეტში. პირდაპირ ამბობ ამას. ერთი წუთი, ერთი წუთი სირცხვილია და იმიტომ უსვამ ამას ხაზს. დამაცადეთ რა, დამაცადეთ. სირცხვილია ამას რო აკეთებ და იმიტომ ამბობ. მეუბნებით, რომ ჩემს სიცოცხლეს და წესრიგს იცავთ. ვისგან? საქართველოს მოქალაქეებისგან, რომლებსაც რამდენიმე დღეში უნდა უწოდოთ აგენტები, არ გინდათ რომ ჩართოთ ამ დისკუსიაში, ალყა დაარტყით პარლამენტს, ეს ხომ ნიშნავს, რომ თქვენ რაღაცის გეშინიათ. როგორ შეიძლება კომიტეტის ხდომა ჩატარდეს სპეცოპერაციის რეჟიმში, იყოს 10-12 მანდატური და ნებისმიერი სიტყვის წარმოთქმაზე და თქმაზე, რომ ეს არის რუსული კანონი, რეაქცია იყოს მიკროფონის გათიშვა და გაძევება დეპუტატების. ეს ხომ ნიშნავს, რომ თქვენ არ შეგიძლიათ ჩვენი მოსმენა, კრიტიკული აზრის და გინდათ, რომ მომავალშიც დაკანონდეს ის, რომ დეპუტატებისგან არისმოდეს კრიტიკული სიტყვა. დიახ, ეს არის რუსული კანონი და რუსული გზა და რასაც თქვენ აკეთებთ პარლამენტში, სადაც საჯარო განხილვები უნდა იყოს, თიშავთ ლაივ სტრიმს, რომ მოგვისმინონ, არ უშვებთ ჟურნალისტებს, გეშინიათ, რომ მაგერ ბიუროს წინ ჟურნალისტები იყვნენ, გვაძევებთ და გვითიშავთ მიკროფონს. ეს არის რუსული გზა. ანუ ერთის მხრივ გინდათ, რომ მიიღოთ რუსული კანონი, რომელსაც მარტო ჩვენ არ ვამბობთ რუსულია. ამერიკა, ევროპა, ქვეყნის შიგნით ადამიანები, მასწავლებლები, აკადემიური სექტორი, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა თითქმის ნახეთ, ტალღაა მთელი და ცუნამივით არის ეს. ყოველ დღე ახალახალი განცხადებები ქვეყნდება. თქვენ მესმის, რომ შეიძლება არ გადარდებდეთ ინდივიდუალური ადამიანები, მაგრამ ხომ შეიძლება თქვენს რიგებში ვინმე აღმოჩნდეს, ვინც იტყვის, რომ ამ ქვეყანაში სერიოზული პროტესტია ამ რუსული კანონების მიღებაზე, იქნებ დავფიქრდეთ, ვინდგას ჩვენს მხარეს და ვინდგას იქეთა მხარეს. რატომ ვყოფთ და ვგლეჯთ ამ საზოგადოებას ქვეყნის შიგნით და რატომ ვუპირისპირდებით მთელ ცივილიზებულ სამყაროს, რომელიც 30 წელია გვეხმარება, რომ ეს ქვეყანა ფეხზე დადგეს. შესაძლებელია თქვენ არ გაინტერესებდეთ ჩემი აზრი, მესმის და ვიგრძენი და არაერთი განცხადება მოვისმინე და გაძევებაც ნახე ზიზღის და სიძულვილის შემცველი იმის გამო, რომ ჩემგან გესმით, რომ ეს არის დიახ რუსული კანონი. მესმის, რომ ჩემი აზრი შეიძლება არ გაინტერესებდეთ, ელექტორალურ წონაზეც მელაპარაკეთ, ახლაც გაიმეროთ, გავიგე, რეიტინგზე ილაპარაკეთ, გავიგე, მაგრამ მთელი ქვეყანა, როცა გეუბნებათ, არამხოლოდ ისინი, ვინც ქუჩაში დგანან, ისინიც ვიცით, რომ არ გაინტერესებთ. გეუბნებიან, რომ ეს არის რუსული გზა და ჩვენ არ ვართ ამ აგენტები უცხო ქვეყნის ზეგავლენის, ამიტომ გვინდა, რომ ამ ქვეყნის ინტერესებისთვის ვიბრძოლოთ, ვიბრძოდით და გავაგრძელოთ და ნუ დაგვასვამთ დაღს და ნუ შეზღუდავთ თავისუფალ სიტყვას. ეს მაინც ხომ შეიძლება დაინახოთ ადეკვატურად, შეაფასოთ. და თუ ამას ვერ ხედავთ, იმით მაინც მიხვდეთ, რომ თუ თავის დაცვა გიწევთ ამ ადამიანებისგან, სუსის და სახელმწიფო დაცვის სამსახურის ორგანიზაციის თუ გინდათ, რაც გინდათ ის დაარქვით. ბიჭები დგანან თელ სართულებზე და გადაადგილებას გვიზღუდავენ. ეს ხომ, ეს მაინც ხომ არის ნიშანი თქვენთვის, რომ რისგან, რაღაცისგან იცავთ თავს? რა პრობლემაა, რომ დიდ დარბაზში ჩატარებულიყო რომელიმე კომიტეტის თომა? მოგვესმინა თითოეული ადამიანისთვის. მოგვესმინა, რა არის მათთვის პრობლემა? არც ერთი შეხვედრა არ ჩატარებულა ამ სექტორთან. და ამის ნაცვლად, ბატონო შალვა, თქვენ გეხარდთ და მე მეუბნები, თქვენ სიცოცხლეს იცავენ ეს ადამიანები. ვისგან? ჩემს სიცოცხლეს კი არა, ჩემს მომავალს ანგრევთ. ამ
ქვეყნის მომავალს ანგრევთ და როცა მე გეუნებით რომ რუსული გზა კი არ მალაპარაკებთ, მაძევებთ დარბაზიდან. ბატონმა ანრიმ გუშინ გაგვაძევა დარბაზიდან იმის გამო რომ ძალიან შვიდად მიკროფონთან ხსნიდით არა ჩართეთ და გადაახვით ძალიან შვიდად ხსნიდა თამარ კორძაია რაში არის პრობლემა და სად ირღვევა კონსტიტუცია და ამის ნაცვლად ბრძანება გასცა ბატონმა ან მოყოთ მიკროფონში კი არა ანიშნა მანდატორს გაიყვანეთო იმასაც კი ვერ ბედავთ რომ პროტოკოლში დაფიქსირდეს კანონ დარღვევა თქვენი მხრიდან გაძევება ზუსტად ესე რო ორსა იაგო მოყვა. ასე გვაძევებთ საკომიტეტო მოსმენებიდან. იმიტომ რომ არ გიდათ მოისმინოთ. ეს არის რუსული კანონი, რუსული გზა და რუსული მეთოდები. პარლამენტის შენობის დაცვა, საჯარო განხილვების ჩარაზვა, სუსით ადამიანების გათრევა, მანდატორის გამოყენება და დეპუტატებს არალაპარაკოთ, ეს არის რუსული გზა. კანონიც რუსულია და თქვენი მეთოდებიც ამოტონო ხათუნა, უღორეთ 4 წილდებაში 4 ტყუილი თქვით. ახლა კიდე ამოთო პატივისცემა ხალხისთვის ხო, ხომ? ქავატონო ანა. სურთ ქავატონო ანა. კარგით, მოდით გიპასუხე. ქავა აი უღორეთ ქავატონო ხათუნა. ქავატონო ხათია, ხო? გისმენთ ყველა, გისმენთ. მოდით აი 7-ად საუბროთ, ხო? გიპასუხეთ, მაგ საკითხებზე გიპასუხეთ. პირველი, მიტომ მნიშვნელოვანია საკითხი. კიდე ერთხელ არის სახელმწიფო და სპეციალური სამსახური და თუ კი დაჭერდათ, რა თქმა უნდა, ვისიცავენ? იცავენ ყველა სხვა წევრებს, აპარატის თანამშრომლებს და წესრიგს იცავენ. ვისგან და თქვენ რომ 7 საუბარს ეძახით და სინამდვილეში ყველამ ნახა რაც იყო გუშინს ხტომაზე და განსაკუთრებით რაც იყო პირველ დღეს რომ აყირავება მიდიოდა მაგის და თქვენ რო თქვით ბიჭებიო და იმ ბიჭრო ეჯაჯგურებოდი თქვენ პირადად. იმიტომ ხტომის ნუ კარგი იმ ვიდეოს დებდით მერე და გიხაროდათ კიდე. აი იცით რატომ ეჯაჯგურებთ? კომიტეტის ხტომაზე. იცით რატომ არ გიშოთ ქალბატონო ხა? გეტყვით რატო? გინა არ ქონდა, რა თქმა უნდა არ ქონდათ მაგის უფლება. ხდომის თავმჯდომარემ დაგატოვებინა ხდომა და იქ შესვის უფლება თქვენ არ ქონდათ. ნუ ახლა რა ვიცი, გუშინაც ამტკიცებდა ვიღაცა არ ვიყავი. კარგი, უყურეთ ეს ერთ. კარგიო, გაგიძევეთ ძალით გაგიყვანეს იქინა კარგით ახლა. კარგით ახლა რას უყურე თელმა საქართველოს ნახა ის აყირებული მაგიდები და რა ხდებოდა იქ საერთოდ, ხო? მეორე, რაც შეეხება ლაივსთვის, ანუ განმარტებები უნდა მოგცეთ. განმარტებები უნდა მოგცეთ ტექნიკურ საკითხებზე მოქალაქემაც რაც შეეხება ლაივსტრიმს კარგი ლაივსტრიმს რაც შეეხება თითქოს აი კიდე ერთხელ თითქოს ლაივსტრიმ ქალბატონო ხათუნა რაც შეეხება ლაივსტრიმს თითქოს ლაივსტრიმი ითიშება კიდე ერთხელ ხა პარლამენტში ორი წელია უკვე ხარ ზოგი ну каргит ай ასე რო იქცევით და გუშინაც ასე რო იქცევით მაგიტომ არის რომ იქ დარღვევა არის რა ორეთ რაც შეეხება ლაივსტრიმს კიდე ერთხელ ორი წელი ხარ პარლამენტში და მე მგონი და იცოდეთ როდესაც ხდომაზე ქალბატონო ხათუნა აგიხსნით რომ სხვა დროს ეს ტყუილიც არ იყოს შემთხვევით იტყვით ლაივსტრიმს რაც შეეხება საზოგადოებისთვის განმარტავ და ეს ტყუილები გუშინ მოისმინეთ კიდე ერთხელ როდესაც ხდომაზე ცხადდება შესვენება ტექნიკური შესვენება ავტომატურად ითიშება ლაივი როდესაც არის შესვენება, როდესაც არის ხდომაზე წესრიგის დარღვევა, ხდომის თავმჯდომარე აცხადებს ტექნიკურ შესვენებას, ლაივი ავტომატურად ითიშება. არანაირი განზრახ გათიშვა ლაივის არ ხდება. მეორე, რაც შეეხება ხო ხდომაზე და ჩაკეტვას თუ ასე შეიძლება. დიახ, გამომდინარე იქიდან, რომ ძალადობა იქცა პოლიტიკის ინსტრუმენტად, თავისთავად ამისთვის საჭირო არის, რომ უზრუნველყოფილი იყოს პარლამენტის შენობაში წესრიგი. ეს მეტყველებს, იცით რა? თქვენ რასაც საუბრობთ ჩარაზული და გადარაზული, ეს მეტყველებს არა პარლამენტზე, არამედ იმ ჯგუფებზე, რომელიც აიძულებენ პარლამენტს და მისი დაცვის სამსახურს, რომ იყოს უფრო მობილიზებული იმისთვის, რომ ჩატარდეს ხდომები. ამიტომ ეს ყველაფერი ეხა შინაარსობრივ განმარტებასაც მოგცემ, გთხოვთ მომისმინეთ ამ საკითხთან დაკავშირებით ხანს, რაც შეეხება აი ამ დამოკიდებულებას. აუცილებლად ყველას მოგცემთ და ყველას მოგცემთ. პლენარული ხდომა ჯერ კიდე წინ არის, იქაც გექნებათ, მაგრამ ყველას მოგცემთ შესაძლებლობას. კიდე ერთხელ, რაც შეეხება შინაარსობრივ საკითხს, გთხოვთ მომისმინოთ რა. უპირველეს ყოვლისა, და ეს თქვით, არაერთხელ მეც მითქვამს და თქვენ ახლა გაიმეორეთ კიდე ერთხელ რუსული. ეს არის ყველაზე დიდი პროპაგანდისტული ტყუილი, რომელიც ცელდება ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ ნახეთ, პირდაპირ პროპაგანდის, როგორ გითხრათ, ყველაზე ელემენტარული ინსტრუმენტი დაბრენდვა რაღაც თემის დისკუსიის სტიგმატიზება მისი როგორც რუსულის და ამითი ელემენტარული პროპაგანდა რაც
გუშინ და სხდომაზეც აღმოჩნდა, რომ არის აბსოლუტური ტყუილი. ანუ არის ლინგვისტური ტყუილი არის, იმიტომ რომ ერთი კანონი არის ლინგვისტური თარგმანი ამერიკული კანონის, ლინგვისტური სიტყვა სიტყვით თარგმანი. ანუ მნიშვნელობა არ აქვს. უყურეთ სიმართლეში, სიმართლეში, უყურეთ ანა. უყურეთ ანა არის, უყურეთ კიდე ერთი. ეს არის ერთი ტყუილი, ერთი ტყუილი. აი უყურეთ მოდი მომისმინე, შვიდად მომისმინე და გიპასუხე. უყურეთ ეს არის ერთი ტყუილი, რაც არის აბსოლუტური ბატონო ანრი, ხალბატონო ხათუნა, ბატონო ანრი, ბატონო ანრი, ბატონო ანრი, ბატონოვანი, კიდე ერთხელ, ეს არის უყურეთ ხალბატონო ხათუნა, ხალბატონო ხათუნა, მომისმინეთ. ქალბატონო ხათუნა, ქალბატონო სამ. მომის აი ხო შეიძლება შვიდათ ისაუბროთ. აი რატო, რატო პანიკა? აი რამი ყველაფერს გეტყვით, ყველაფერს გეტყვით. ყველაფერს. უყურეთ, რაც არის აბსოლუტური ტყუილი, კიდე ერთხელ, აბსოლუტური ტყუილი ერთი და მეორე. ეს არის აბსოლუტური შეუფერებელი ტყუილი. როდესაც საქართველოს შედარება ხდება რუსეთთან. ეს არის თქვენ როგორც პარლამენტის წევრებს. თუ კი ვინმე ამას ამბობს, თქვენ უნდა უშლიეთ უპირველეს ყოვლისა. უპირველეს ყოვლისა, საქართველოს რაიმე სახით კონტექსტში დაყენება რუსეთთან, ეს არის საქართველოს შეურაცხყოფა და ამას უნდა ხვდებოდეთ, როდესაც ამას გეუბნებიან. თქვენ აყენებთ ამას, თქვენ აყენებთ ამას, თქვენ აყენებს ამას. აბსოლუტურად შეუფერებელი კონტექსტი არის ეს ერთი და მეორე პროპაგანდისტული ხაზი. ისტერია, რომელიც დათესვას თქვენ გინდათ. რაზე საუბრობთ? ერთი წამით. უყურეთ მისმინეთ. მისმინეთ. არა, ისტერიკა სხვა რამეა და ისტერია სხვა რამეა, ქალბატონ ხათ. უყურეთ. საუბრობთ, თქვენ იცით. ისტერია. უყურეთ კიდე ერთხელ, ერთი წამით რა თუ შეიძლება. უყურეთ. საუბრობთ რაზე? მიმდინარეობს პარლამენტში კანონ პროექტის განხილვა პირველი მოსმენით, ქალბატონო ხათუნა. და გუშინ კომიტეტზეც არაერთხელ ითქვა ამასთან დაკავშირებით, რომ კან თითქოს აი ამისი ისე წარმოჩენა თითქოს კანონს ვიღებთ, ან ასე შემდეგ, პირველი მოსმენა მიმდინარეობს და ასევე გაცხადებულია, რომ იქნება კონსულტაცია მიღებული ვენეციის კომისიისგან, ვიცით რომ ასევე ეუთოდეშიც არის განხილული. უყურეთ. და აი ამისგან ისტერიის შექმნა, რომ თითქოს ეხა რაღაცეები ხდება, ანუ ეს კიდე არის საზოგადოებისთვის თვალში ნაცარი შეხება. ამიტომ ორი საკითხი. ანუ სხვისი, უყურეთ, სხვისი მოშველიებს ვუსაუბროთ საკუთარი არგუმენტები, თქვით თუ შეიძლება. მოგეთ ორი საკითხი. პროპაგანდა აბსოლუტურ მიუღებელი და შეუფერებელი საქართველოს რაიმე კონტექსტში შედარება ოკუპანტ ქვეყანასთან, ეს არის შეუფერებელი. ვინც არ უნდა თქვას განსაკუთრებით უცხო ქვეყნის წარმომადგენელი, როცა ამას ითხვის, თქვენ უნდა იცავდეთ თქვენ ქვეყანას. როცა სხვა ქვეყნის წარმომადგენელი თქვენ ქვეყანას, თქვენ სამშობლოს ადარებს რუსეთს ნებისმიერ კონტექსტში, თქვენ უნდა იყოთ პირველი, ვინც ამას უნდა აღუდგეთ წინ და დაიცვათ. და როდესაც თქვენ ხართ ამაში ჩაბმული, ეს კიდევ უფრო მეტად სამარცხვინოა. და მეორე შეწყვიტეთ ისტერია, პირველი მოსმენი ხდება კანონის ხელვა და ასე შემდეგ. ამიტომ ამ საკითხთანაც დავასრულე. ქალბატონო ანა გსურთ? ქალბატონო ანა თუ გსურთ? ქალბატონ ანანაც უჩვენს მივცემ, შემდეგ ქალბატონ სალომეს და დავასრულებ დისკუსიას, წინ გვაქვს სხდომა კიდე. შალვა, ერთ კითხვა დავსვი, რომელზეც შენი პასუხი ვერ მოვისმინე. ანუ მთელი მსოფლიო, სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროკავშირი